საუკინო შეყოფა ადამიანს რა ნერე რა საეჭვო აბა შეიძლება მინდა ნოდი რამდენი უნდა იყოს იყო მან დიდენიო ცხოვრებაში კაცს როარ ნახია ბიჭო ურაგანაგიჟებს შენა ნო კარგისა ხო თავი ღიშარი ნოდი ჩაიგუნდი ჩაიგუნდი ნო გამომართ ეგრე შუაში ფული გამომართ ეშენ გადულობა ძო დიდი დანიკა ცენი რა წროიყო ის არის სიგნაღის რაიონის სოფელ ერისიმეთში დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა-შენახვისა და გასაღების ბრალდებით წარსულში ხულიგნობისთვის ნასამართლევი ერთი პირი დააკავეთ, რომლის პირადი და საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას ამოვიღეთ დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება ნედლი მარიხუანა და ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციის შედეგად მიღებული თანხა. გამოძიებამ დაადგინა, რომ აღნიშნული პიროვნება პერიოდულად ეწეოდა ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციას. ასევე მასთან ერთად დავაკავეთ ერთი პიროვნება, რომლის პირადი ჩხრეკისას ამოვიღეთ ნარკოტიკული საშუალება ნედლი მარიხუანა. გამოძიება დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა-შენახვისა და გასაღების ფაქტებზე მიმდინარეობს.